ეკოლოგია არის დარგოული. ვის მიერ არის დარგოული? ჩვენს მიერ არის დარგოული. Ყველა პატარა ტერიტორიაზე ადამიანი სამსახურში მიდის ხუთადგილიანი მანქანით, ერთი კაცი 1 კილომეტრზე და 2 კილომეტრზე და ძალიან მოკლე მანძილებზე. Ამიტომ სოფლიო გიგზნო რა, მე 93 წლიდან ამას ვთადაგებ 240 ქვეყანაში, ყველა ქვეყანაში მსოფლიოში. Რომ მოკლე ტერიტორიებზე, ლოკალურ ტერიტორიებზე გადაადგილების საშუალებად გამოვიყენოთ ველოსიპედს, მაგრამ ამ პირობებში ეს ჯერ ნაადრევია. იმიტომ ტვერი არის საშინელი. Ძღოლები უკულტურები, აგერ ორი სტუმარი მყავს ეხლა მოგზაურები. ხოდა ბავშვები არიან, ავტობუსები პირდაპირ ველოსიპედს უჭრიან გზას. Შეგვეჯიბროს, მანქანა შეგვეჯიბროს. Ყველა ქვეყანაში არის კანონი, უპირატესობა ეძლევა ველოსიპედს. Თუ აქ მოხდება რაღაცა ინციდენტი, ძღოლს უკვე არაფერი აქიდან აქამდე, მაქსიმალური სასჯელი აქვს. აი ეს უნდა გავითვალისწინოთ და თუ ხარ შეუწყობთ ახალგაზრდებს, ამაზე უკეთესი რა არის? ახლა ამ წუთას შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ დაახლოებით 40 კილომეტრიანი ტრასა. ამაზე მე დიდი ხანი არ წერ, შედეგი არ არის. ეს ტრასა სადგადის სრულიად გამოუყენებელ ეგერ სანაპიროზე, ორივე ნაპირზე და მაღალი ძაბვის ანძებს გავენ. ბეზო გასამართმა სადგურებმა დაიკავეს ადგილები და ასე მოკლედ დაამახინჯეს სანაპიროც. ისე რომ ამასაც უნდა მიხედოს ჩვენმა მერიამ. მოძრაობა და ძალიან გამიხარდება თუ გამოყოფენ ველოსიპედზე ცალკე ფილიპს ქალაქში. ძალიან ჩანსები და კარგი ტრანსპორტი იქნება. ფილარმონიასთან მონაწილეობას თვითონ ამ ორგანიზაციის ფანი კლუბის წევრი ვარ. მეორეც დიდი ხანი არ ვიგატარია ველოსიპედით და ძალიან მინდა რომ გავიხსენო ბავშვობა და მესამეც ის მინდა რომ ვიღედო მანქანა, ოღონდ რომელიც იქნება ასე ვთქვათ ბუნებისათვის ნაკლები ზიანის მომყენებელი და ფიქრობ იმაზე რომ ვიღედო ველოსიპედი, რამდენად შემიწყობ სამაში თქვენის გზა. ხელს ეგ არის, ოთხში მიმედოვნებ რომ ეგრე იქნება. გაიხსნა სპეციალური გზები ველოსიპედისთვის. ვიყენებ ამას ხშირად, ვერ დავდივარ ტრასებზე, მაგრამ არ არის ესეთი. ანუ უსაფრთხო არ არის ხო ველოსიპედისტვის გზებზე სიარული ამჟამად? გზებზე არ დავიდა, მაგრამ ხო ტროტუარზე. Თუ იქნება სპეციალური გზები.